ძალიან ბევრი ადამიანი ზოოპარკი იწოს ერთგვარი ჩაკეტილობის, ერთგვარი პატიმრობის ასოციაციას გარკვეულწილად ცხოველებს და ფრინველებს აქ კი აქვს შეზღუდული თავისუფლება, თუმცა ზოოპარკის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია ეს გახლავთ კვლევა ცხოველების, რა თქმა უნდა გარკვეული ჯიშების გადარჩენას და რა თქმა უნდა მათი რეაბილიტაციაც. აქ ხშირად მოყავთ დაჭრილი, დაუძლურებული ცხოველები და ფრინველები. დღეს ჩვენ ვართ ფრინველების ვოლიერთან, სწორედ იმიტომ რომ განახოთ თუ როგორ უშვებენ უკვე ბუნებაში რეაბილიტაცია გავლილ და გამოჯამთელებულ ფრინველებს. მოდით ყველაფერი ეს უკვე ჩვენი თვალით ნახოთ. ნებისმიერი ცხოველისა თუ ფრინველის რეაბილიტაცია საკმაოდ დროს, მკურნალობის კურსს და ინდივიდუალურ მიდგომას მოითხოვს. მსოფლიოს დიდ ზოოპარკებში ამისთვის სპეციალური ტერიტორიები, ლაბორატორიები და ვოლიერებია გამოყოფილი. მსგავსი რეაბილიტაცია საკმაოდ დიდ თანხებსაც მოითხოვს. სამწუხაროდ ასეთი ფუფუნება თბილისის ზოოლოგიურ პარკს არ აქვს. თუმცა აქ მაინც მაქსიმალურად კეთდება ყველაფერი იმისთვის, რომ მოყვანილი ფრინველები ბუნებას აბსოლუტურად ჯამთელები დაუბრუნდნენ. რეაბილიტაციის პირობები სამწუხაროდ ძალიან ძნელია და რთულია. სხვადასხვა ფრინველს თავისი მიხედვა უნდა, პირობა უნდა, ფართობი უნდა, აღარ ვამბობ საკვებზე და მერე კიდე მედიკამენტოზური ჩარევაც აუცილებელია. ჩვენ ვცდილობთ მაინც რეაბილიტაციის დროს ფრინველი რაც შეიძლება ნაკლებად იყოს. ჩვენთან ნაკლებად ჰქონდეს კონტაქტი სხვა ცხოველებთან ან ადამიანებთან, იგივე მოვლელებთან, ვეტერინარებთან. Da, nu am შედეგად ვთქვით, რომ ფრინველი რაც შეიძლება უფრო მარტო გადავტოთ ბუნებასთან მარტო გაიყოს და ჩარევაც მინიმალური იყოს. ამჯერად რეაბილიტაცია 4 ფრინველისთვის დასრულდა და ისინი უკვე მზად არიან მათთვის ჩვეულ გარემოს დაუბრუნდნენ. ერთ-ერთია შავთვალა მიმინო, რომლის გამოჯამთელებასაც არც თუ ისე დიდი დრო დასჭირდა. აქ ყავს მოყვანილი ფრინველები, რომელიც უკვე შეიძლება გაშვება, ეს არის შავთვალა მიმინო, რომელიც მოხდა ჩვენ დაახლოებით 3 კვირის წინ. Da, მქონდა ძალიან დასუსტებული თვითონ ტანის სული და არ ვერ დგებოდა ფრთაზე, იმდენად დასუსტებული იყო. ეს ფრინველი არის შეყვანილი საქართველოს წითელ ნუსხაში, ძალიან იშვიათი ფრინველია, საინტერესო ფრინველია და ნუ აუცილებლად დაცვას მოითხოვს. მიმინოს გვერდით კი ცხოვრობენ ბუხრინწები. ყველაზე ხშირად ზოოპარკში სწორედ ისინი მოხავთ. ეს არის ბუხრინწა. ბუს სახეობის საქართველოში ბინადრობს რამოდენიმე სახეობის ბუების, ესეც ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ფრინველია, რომელიც ბინადრობს ძალიან ახლოს ხალხთან. ბუხრინწა ხშირად იკეთებს ბინას სახლის ხვენში. დღის განმავლობაში ისინი საკმაოდ წყნარად არიან, თუმცა როგორც კი დაღამდება აქტიურდებიან და საკმაოდ ბევრსაც ხმაურობენ. სწორედ ეს ხმაური ხდება მოსახლეობის ჩივილის მიზეზი. ბევრს მათი ხმისაც ეშინია, თუმცა ის აბსოლუტურად უწყინარია და მათთან თანაცხოვრებასაც ერთი დიდი პლუსი აქვს. სადაც ბინადრობს ეს ფრინველი, უნდა იცოდეს ადამიანმა, რომ იქ ახლოს ახლოს არ იქნება მღრნელი არასოდეს. ამ ფრინველს ზოგიერთი ქვეყანა იყენებს ამისთვის, რომ ბუნებრივად დაიცვას თავის ნათესები და ასე შემდეგ, რომ ქიმიური ის არ შეიტანოს. მე კიდე მღრნელი პარაზიტია, ისედაც და ასედაც ადამიანთან ახლოს, ნუ კონტაქტი ეს წყვიტავს ამას. ხშირად ზოოპარკში დაჭრილი ფრინველები მოხავთ. ამ აბსოლუტურად უწყინარ კაკაჩას ფრთაში ჰქონდა საფანტი მოხვედრილი, თუმცა მკურნალობამ კარგად ჩაიარა და ბუნებაში დასაბრუნებლად ისიც მზად არის. სამაგიეროდ ვერაზროს დაუბრუნდება ველურ გარემოს ყანჩა, რომლისთვისაც ფრთის ამპუტირება მოუწიათ ვეტერინარებს და ასეთი შემთხვევებიც სამწუხაროდ საკმაოდ ხშირია. ასეთ შემთხვევაში ფრინველი ყოველთვის ზოოპარკში რჩება. ოთხივე ფრინველის გასაშვებად ტერიტორია შერჩეულია. მათ ყუთებში სვამენ და მიყავთ იმ ადგილამდე, სადაც თავს უსაფრთხოდ და კომფორტულად იგრძნობენ. ამჯერად ფრინველების გაშვება ლისის ტბის ზევით მიმდებარე ტერიტორიაზე გადაწყდა. არ შეიძლება თქვა, ფრინველი გაუშვათ სხვაგან, სადაც მისთვის შესაფერისი ადგილი არ არის. ამიტომ ვარჩევთ შესაფერის ადგილებს იმის და მიხედვით, ზოგადად სად არიან ისინი გავრცელებულები, სად ცხოვრობენ, რომელ ჰაბიტატში და გარდა ამისა, რომ შედარებით მყუდრო უნდა იყოს და ასევე საკვების რაოდენობაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც წესი, ეს დასაბრუნებელი ფრინველების ადაპტაცია საკმაოდ ადვილად ხდება, რადგანაც მათ მაგალითად იგივე ძუძუმწოვრებისაგან განსხვავებით ბევრი რაღაცების სწავლა არ ჭირდებათ. მათ უბრალოდ თვითონ მათ თანდაყოლილი ქცევა საკმარისია იმისთვის, რომ მათ შეინარჩუნონ თავი და დაიწყონ ნადირობა. სანამ გაუშვებენ, აუცილებელია ყველა მათგანი დაიერგოლოს. აქ მითითებულია ნომერი პირადი და ინფორმაცია სად არის დარგოლილი რა და ჩავწერთ როდის. და მე სადმე თუ დაიჭერენ ან ფოტოაპარატი შეიძლება ვინმე გადაიღოს, გავიგებთ სად მიგრირებენ, სად ზამთრობენ, რამდენი ხანი ცოცხლობენ, რა გზებს იყენებენ გადასაადგილებლად და ასე შემდეგ.
Pexe damagrebuli rgoli tavisuplad unda mozraobdes. Es imistvis rom prinelma diskomforti arigtsnos. 4-ve uke dairgola. Mat bunebashi gashobas garemos zedamkhvedelobis samsakhoris tanamshromlebits esrebian. Gashobis dros arts prineli da arts adamiani ar unda daziandes. Mat khelshi dacherasats tsodna unda. Zan asrula ar unda. Ha, prosto khelshi. Ar tsota isits Tot am bizgit. Dar tare bizgit să mi ieți. Erti, ucrințe-mi zanți. Ori, Sami.